Je suis sorti, je suis sorti. Go. Go. ზაფხულის აკადემია არის ის სივრცე, სადაც მოსწავლეებს ეძლევათ საშუალება, რომ აი მაღლონ ზოგადი განათლების დონე, გაიფართოვონ თავიანთი ცნობის წადილი, ასე ვთქვათ. კურსს ჰქვია ტვინი და ცნობიერება და ვიწყებ ამ კურსის პირველ გაკვეთილს ადამიანის ტვინის ნაწილების შესწავლით, იმის გარჩევით, თუ რა ფუნქცია აქვს ტვინის თითოეულ ნაწილს. ამის შემდეგ უკვე ფსიქოლოგიაზე გადავდივართ. პირამიდას, აი ესე თუ უყურებ. რას დავხედავ? ზემიდა რო დავხედო? კურსის მიზანი არის, რომ ეს სწავლებები გაეცნონ კინოხელოვნებას და შეხედონ კინოს როგორც არტს და არა მხოლოდ გართობას. კინოხელოვნება არის უფრო ევროპული, რომელიც ფარავს 20-იანი წლებიდან დღევანდელობამდე ბევრ იმ კლასიკურ ნამუშევარს, რომელიც საჭიროა, რომ განსაზღვრულმა ადამიანმა იცოდეს. კითხულობ რელიგიების ისტორიას. ჩვენი მთავარი კურსის იდეა არის ის, რომ რაღაც სამი კვირის შემდეგ უფრო მეტი პატივისცემით ვიყოთ განწყობილები ამ სხვადასხვა რელიგიების მიმართ და ტოლერანტობით, რაც მთავარია. ზაფხულის აკადემია გთავაზობთ ინტენსიურ პროგრამას ინგლისურ ენასა და ლიტერატურაში და რაც ყველაზე აღსანიშნავია, ჩვენთან თითქმის ყველა კურსი არჩევითია და ყველა საგანი ისწავლება ინგლისურად, რაც თავისთავად ფანტასტიკური საშუალებაა იმის, რომ ბავშვმა ენის ბარიერი გადალახოს. მარტივად ფიზიკა, ქიმია და ბიოლოგია დავაინტერესოთ ისეთ ექსპერიმენტებით. სპეციალურად საზაფხულო სკოლისთვის შევედინე კურსი ომის პოლიტიკა და ვცდილობ ბავშვებს ვასწავლოთ, რას ნიშნავს ომი, რა პრობლემებთან არის დაკავშირებული და რა არის ამ პრობლემების გადაჭრის გზები. ამ კურსის მიზანი არის, რომ ბავშვებს შეუყვარდეთ ეს მათემატიკა თვითონ და არ ისწავლონ ზეპირად. მე მინდა, რომ ყოველთვის დასვან კითხვა და არ გყავდეთ არანაირი ავტორიტეტი, რომელსაც აი დაუჯერებენ წინასწარ, რომ სულ რაღაც შეკითხვა ქონდეს. აი ეს მინდა გაუგვიო რაღაცნაირად ამ მოკლე დროში, ბევრს ვერაფერს ვერ ვასწავლი, მაგრამ თავარია აი ეს რაღაც მარცვალი ჩავდო, რომელიც მე თავისით გაიზრდება. ეს არის ის სივრცე, სადაც ინტელექტუალური გამოწვევები ერწყმის ძალიან მრავალფეროვან სპორტულ, განსაკუთრებით და შემეცნებით პროგრამებს. ძალიან მოხალივა, რომ ასეთი ტიპის საგანმანათლებლო და სახალისო სკოლა ჩამოყალიბდა თბილისში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მშობლები ყოველთვის საზღვარგარეთ უშვებდნენ ბავშვებს, რომ ასეთი ტიპის გამოცდილება მიიღოთ. ახლა კი ყოველს აქვს შანსი, რომ მოვიდეს ასეთ კარგ გარემოში, გაერთოს და თან ისწავლოს ყოველთვიდან ერთად. აქ გარემო ინტერნაციონალურია, რაც ხელს უწყობს სხვადასხვა ეროვნების ბავშვების დამეგობრებას და ურთიერთობას. და ასე სამი კვირის განმავლობაში მე ვამჩნევდით, როგორ დაახლოვდნენ ეს ბავშვები და რამდენი დამისწავლეს ერთმანეთისგან. მე ამერიკულ აკადემიაში მომწონს პრეზენტაცია და გართობა. ძალიან კარგი გარემოა და რა ვიცი, ძალიან გასართობია და ანუ გართობით სწავლობთ. გამარჯობა, როგორ ხარ? საქართველოს ლამაზი ქვეყანაა.